Цвети, цвете, таз хъмугува, пикри, пикрат, аз хъмугува, каци с куши си хларули, аз рулата. Риц, гагилу, хо, ек, гули, кой ха нас да кебули, гидит, гиде, та вокзаре. Банса театрон старат кмаунда калбата до нана твен та меги ше гахсент რომ დღეს ჩვენი სტუმარია კომპოზიტორი ნანა მესხი ხოთ მოგესალმებით გილამშვიდებს გილამშვიდებს მოურზან და მადლობა ანსამბლ თეატრონს რა თქმა უნდა ვინც პარტნიორობა გაიწია მოდით ვისაუბროთ ამ სიმღერაზე წვეთი წვეთზე რომლის პირველი პრემიერა შედგა იმედის საახალწლო ეთერში მოგვიყვებით ამ სიმღერის შესახებ როდის დაიწერა და ვინ არის ტექსტის ავტორი Первое решение мы сами вид, когда хребул этерс могилоцат, диди мадлоба моцевистис, такой сара чули душе мы кмеде бичкупсат, мы сами вид. Фильм мадлоба. А че хебам сим гайрас, история с могилой вид. Ага, я уцели, мы тумет эскулок сайдерс. Эсим гайра дайцера, картули хвевистис, чуэн залин диди ханев танев шумлобт, да. И сам ухтаром бичок мара мой сминес, салиям тховес, чай мина гуэр гуне бривера мой сминес, салиям тховес, рома ты шен чагет зера и кинебер сим гайра, чуэн тави да гуне бюс, хаси гуэрэб могу цил, рахат скаргат га могу тисо. Да, я мать, я сутку бицгит, когда утку тарам, это сначала мы царем, сад ты шуэт от гуэр, чем сим гуэр, но рахат чек гудрэб за гитарит, таки и маграм, лугут смом гуэр, не шуэт от чанор, это ши. Да, чал царем, лекси савторик ахавард мэм, зогет чем сим гуэр, лекси савтори. Пархомы мне научил быть сидеть уже. Какие тексты мы сумели собрать? Ткани, я сим говорю, что это. Пархомы все. Да, по нигам и это арачуле примасама, абсолютно не галурмасама, театрома. Ромс Хендзуанец, как вот кабатани Лела Голиадзе, Сарицалин Сновли Лотбари, Нигос Теансамбрик Элаптари, Ромс Солистец, как вот кабатани Лела Дари, Сарицалин Сновли Мскаури, Очахида, Наверен Голиадзе, Скалишули, как вот Рустави Солистец. Амарчулов масал, мы вам кетай, что значит, мы поняли, а там медзалия на которую танем шоу лопу, как сам сил гэра гоп, как это были. Ту гэгмот, матан эрта, ту ахлос, мамо, шки да врам дэни месим. Кигат, кон гэгмот, талем бирса интересу проект за мушаут, хат шир сулах лаха шаут, ари тэртат, театрон тан эртат,
ჩემ ბიჭებთან, ასევე ძახპირობით და თეატრალურ კვარტეტთან და დათვარჩოთთან ერთად, პატარა საღამო ქალთა მეხუთე კოლონიაში, ჩემ საავტორო საღამოდან, რაღაც ელემენტი ემოციური და საინტერესო იყო და რაღაც ყველანი ძალიან დავიტვირთეთ ემოციურად, მაგრამ კარგი საღამო გამოგვივიდა და გვინდა რომ ეს პრაქტიკა გავაგრძელოთ და ძალიან ბევრი კარგი რაღაც გავაკეთოთ ეს. ანუ ეს არის ერთ-ერთი თქვენი სამომავლო გეგმა, ვთქვათ, ამ პროექტის და ამ პროექტის გაგრძელება. კიდევ თუ მოგუყვებათ, კიდევ შემიძლია გითხრათ ის, რომ ეხლა პროცესშია, მუშაობთ ანსამბლის თამაშობ ახალ სიმღერაზე, რომელსაც ძალიან მალე შემოგთავაზებთ ასევე. პროცესშია თეატრალურ კვარტეტთან მორიგი ახალი სიმღერა და რა ვიცი, ეს ნელ-ნელა ნაბიჯები მიდიოდა. უმრავი სიახლე გაქვთ. დისკის ჩაწერას ხომ არ აპირებთ? რა თქმა უნდა, ვაპირებთ. ორი დისკი მაქვს გამოშვებული, პირველი ფარვანა, იმედი მაქვს ჩემო მსმენელი იცის ამის შესახებ და მეორე დავდივარ და დაგეძებ. ჩემი საავტორო დისკია, ორივე სამ სტუდიამ გამოუშვა. ეხლა ვფიქრობთ, რომ რაღაც მესამე დისკისთვის უკვე დაგროვდა მასალა. ხომ დაგროვდა ბევრი ახალი სიმღერა და შესაბამისად. აშკარად დაგროვდა და თან მემზადებით დიდი საავტორო საღამოსთვის ნელ-ნელა ნაბიჯნაბი. და ახალ სიმღერას რაც შეეხება, დავით არჩვაძე მოვიწვიოთ ეთერში. ერთად სიას ისაუბრეთ. სიმღერა თბილისს, რომელსაც დაახლებული ვერსია, რომელსაც დავით არჩვაძე ასრულებს ფანგებთან ერთად, დილამშვიდობის და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა. უბრალოდ ამ სიმღერის შესახებ, ხო, ეს არის ახლებული ვერსია ამ სიმღერის თბილისს. როგორ მოხდა თქვენი თანამშრომლობა და როგორ გადაწყვეტეთ, რომ ეს სიმღერა ეთუბნებოდა კიდევ ძველი ისტორია? ჩვენ თანამშრომლობას რაც შეეხება, მთელი ცხოვრება ეს მგონია ერთად ვართ და ეს ყველაფერი დაიწყო სიმღერათი ფარვანა, რომელიც თეატრალურ კვარტეტთან ერთად შესრულდა და რომელიც იყო ფაქტურად ჩემი სავიზიტო ბარათი, როგორც სოლო მომღერლის. ვიდეო რგოლიც შეიქმნა მასზე, სხვადასხვა ლექსის ავტორის დახმარებით, მაგას ყოველთვის ხას უსმევ. გია გალობრე გახლავთ, ფარვანას ლექსის ავტორი. ერქვა ძველი სევდა ამ სიმღერას, ასრულებდა სასწაულად ნუგზარაფხაიძე და ძალიან გამიჭირდა თავიდან საერთოდ იმაზე. ძლივს დამითხრა და ნიკო უარზე ვიყავი რომ გავგაკეთებინა ახალი ვერსია. ძალიან რთულია, დიდი მომღერლის შემდეგ ესეთი მომღერლის შემდეგ შესრულება, მაგრამ როდესაც მოვისმინეთ არანჟირება, გორიკო შხიანის გაკეთებული, ხუჩა მაღლაკელიძის სასწაული, მაგრამ ვირტუოზული შესრულება. რატო ნუგზარსაც ეს სიამოვნებოდა? კი, კი და ჩვენ აუცილებლად მახსოვს ზაზას და უკავშირდით ყოველთვის თანამშრომლობთ ხოლმე. მე მიხარია რომ ჩვენი თაობა უფროს მეგობრებთან ძალიან მჭიდრო მეგობრული კონტაქტი გვაქვს ყოველთვის და აი ეს სიმღერა მაგალითად ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი სიმღერა, დაახლოებით 15 წელია ვოცნებოდა მინდა რომ ჩავწერო და ტრიოთბილისის რეპერტუარიდან ეს ტრიოთბილის კი და ძალიან ბევრმა ადამიანმა დარწმუნებულა ზეპირათით ეს სიმღერა ძველი ვერსია და ასევე მე მინდა ვახსენო არანჟირება, აქაც ძალიან უცხოა, ძალიან ახლებური, ძალიან ლამაზი, დავით უგრეხელიძე, ჩადო მთელი სული და გული დათო ამ არანჟირებაში, რა თქმა უნდა, ხუჩა დავიხმარეთ და მამუკა შალამბერი. აი ნანიკო ლექსის ავტორი. მოგახსენებს, რომ ძალიან ბევრი. მამუკა ძალიან ბევრი ჩემი სიმღერის ლექსის ავტორი, ჩვენ მეგობრები ვართ, ესე როგორც გია გალოგრე. აი აღმა თუ იცით თეატრალურ კვარტეტის შესრულებით ჩამოასხფიალეში ქალაქ ქური ტრიო თბილისის და ბევრი უკვე გახალხურებულია დანასინგერებია ეს ყველაფერი, მე მინდა ხალხს უთხრა და რა ვიცი და კიდე ერთი ფაქტი სულ ამბობ ამას და დათო სულ ამას ამბობს რომ ფარვანა ანუ ძველი სევდა როგორც ეს სიმღერა თავიდან გახდა პოპულარული იყო პირველი სიმღერა ნუგზარაფხაიძის რეპერტუარში რომელიც მან სოლო შეასრულა და მე ყოცვამაყოფ ამით იმიტომ რომ არასოდეს სოლოს არ მღეროდა ნუგზარი და ეს იყო პირველი შემთხვევა როდესაც ჩვენი ხანძრული თანამშრომლობის შედეგი იყო ჩემ და მის სიყვარულის შედეგი იყო თუ რა იყო უბრალოდ მოგძალება იყო მომენტალურად დათანხმდა და ძალიან მეამაყება რომ პირველი სოლო მის ცხოვრებაში იყო ჩემი სიმღერა და დავამაყოფ ამით და დათოს ვერსია ხო საერთოდ მე მგონი საოცრებაა იმიტომ რომ აბსოლუტურად ახალი სული შეთავაზე ამ სიმღერას. ძალიან კარგი და აქვე ვისარგებლეთ შემთხვევით და მოგილოცავთ დაოჯახებას. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ აქამდე არ გქონია საშუალება შეხვედროდი და მოგილოცავთ. უშუალოდ. და რამდენადაც ვიცი ეს სიმღერა ჩვენთან პირველად სრულდება, ხო? პირველად ეს ვერსია. ექსკლუზივად ხოლმე. გვანებიურებენ. და მე მინდა უცებად ერთი ფაქტი აღნიშნო. აი ახლა შემოგვერთებიან ბიჭები, რომელიც ძალიან ხშირად არიან თქვენთან ეთერში, საერთოდ იმედის დილის ეთერში და ჩვენ დიდი ზიამონები ყოველთვის უმას. და ბიჭებს სახელის პრობლემა ქონდა დიდი ხანი და ესენი ჩემები არიან, ჩემ თვალწინ გაზრდილები და ჩემ მეგობრები და ჩემმა მეუღლემ ეთუნამ დაარქვა სახელი ჰანგები და მე მგონი რომ ყველას მოეწონა და ძალიან მინდა რომ ეს კვარტეტი
შეიყვალოს ჩვენ მომსმენელმა თქვენ მამაყურებელმა რა თქმა უნდა სრულიად საქართველომ და დღეს არის მათი ნათლობა პირველი და მათ ერთად შევასრულებ რა თქმა უნდა თქვენი მონამორჩილი და კვარტეტი ხანგები არაერთ ჩემს უღერას ხერის და ოლში კიდე შემოგთავაზებ პრემიერებს Sitwebs ketkhvi zalyan sots tavighalebi vedarebi chukurtavebi taivasebi azadashebo მადლობა დათო დიდი მადლობა კვარტეტ ჰანგებს როგორც დათო თქვა თქვენ ნათლობა ნამდვილად შედგა წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ კი დროა